გამარჯობა, ეთერშია გადაცემა თქვენი პარლამენტის სტუდიაში მუშაობ ანა კანაპლევა. პარლამენტში შესულია კანონპროექტი, რომელიც აზარტული თამაშების რეკლამირების აგრძელვას გულისხმობს. პროექტის თანახმად აგრძელვა გავრცელდება რეკლამაზე საინფორმაციო სივრცეში, საზოგადოებრივ ტრანსპორტში, საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში. კანონის დამტკიცების შემთხვევაში უკანონო რეკლამირებისთვის ფულადი ჯარიმა იქნება დაწესებული. კანონში შესაძლო ცვლილებებსა და შედეგებზე ჩვენი სტუმრები ისაუბრებენ. წარმოგიდგენთ ხონის მაჟორიტარ დეპუტატს, ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრს ბატონ დავით ჭავჭანიძეს. ბატონ დავით, მოგესალმებით. მოგესალმებით, გაბატონო. და ტყიბულის მაჟორიტარ დეპუტატს, ფრაქცია ქართული ოცნების წევრს, ქალბატონ ელისო ჩაფიძეს. ქალბატონ ელისო, მოგესალმებით. მოგესალმებით. ჩვენ გადაცემის ფორმატის მიხედვით სტუმრებს ექნებათ 25 წამი შესავალი სიტყვისთვის, შეჯამებისთვის და კითხვებზე პასუხებისთვის. აქვე იმასაც გეტყვით, რომ კითხვები თავად დეპუტატების მიერ არის შედგენილი. ბატონო დავით, ქალბატონო ელისო, სანამ კითხვებზე გადავალთ, გთხოვთ თქვენი პოზიციები გამოხატოთ ამ თემაზე. ბატონო დავით, გისმენთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. მინდა აღნიშნო, რომ ეს კანონპროექტი რეკლამის შესახებ კანონ შეცვლილებების თაობაზე, მე არ ვიცი თვლი რომ და ჩვენ თვლით რომ ეს გარკვეულწილად უკუჩვენებას გამოიწვევს. საბოლოო ჯამში ინიციატორები ყმაღლდას აცხადებენ, რომ საერთო ჯამში უნდათ საერთო სათამაშო ბიზნესის აგრძელვა და მე მიმაჩნია, რომ ეს დაგვაბრუნებს გარკვეულ ძველ პერიოდში, როდესაც ქუჩაში ბაზრობების მიმდინარე ტერიტორიაზე და აქტებოდა არალეგალური თამაშები. დიდი მადლობა. ქალბატონო ელისო, გთხოვთ თქვენი პოზიცია გამოხატოთ. ფიქრობ, ძალიან დროული იყო პარლამენტში ისეთი კანონპროექტის შემოტანა, რომლის ინიციატორი გახლავთ ბატონი კობა დავითაშვილი და რაც ეხება აზარტული თამაშების რეკლამირების აკრძალვას. რადგან ფაქტობრივად უკონტროლოდ მიმდინარე პროცესმა გამოიწვია ძალიან ტრაგიკული შედეგები და საქართველოში არაერთი ოჯახს შეექმნა სერიოზული პრობლემები ფინანსური ხასიათის. დიდი მადლობა. ახლა კითხვებზე გადავდივართ. ბატონო დავით, თქვენი ოპონენტის პირველი კითხვა. გაქვთ თუ არა ინფორმაცია აზარტული თამაშების შედეგად რამდენი ოჯახია დაზარალებული, რამდენს მოუხდა ბინებისა და სხვა უძრავი ქონების გაყიდვა? სამწუხაროდ ასეთი ფაქტები არის, მაგრამ მე მინდა თქვა, რომ ამ კანონპროექტით ამას ალბათ ასე ვერ შეუწყობთ ხელს. უპირველეს ყოვლისა მე უფრო მიმაჩნია, რომ სრულყოფილი ადამიანი თავად უნდა განსაზღვრავდეს თავის ასე ვთქვა ქმედებებს და უფრო მიმაჩნია, რომ ეს კანონი უფრო კაცრი იყოს არასრულწლოვნებზე, რამე თუ ჩვენი მომავალთაობა არ იქნეს მოქცეული ამ ასე ვთქვა ეიფორიაში და ამ გავლენის ქვეშ. ქალბატონო ელისო, ცხადია, რომ სათამაშო ბიზნესის რეკლამის აგრძელვა ადამიანებს აზარტულ თამაშებზე ხელს ვერ ააღებინებს. რატომ უნდა მივიღოთ კანონი, რომელიც შედეგს არ მოგცემს? მე ვფიქრობ, რომ ეს კანონი ჩვენ მოგცემს შედეგს და ძალიან მნიშვნელოვან შედეგს, რადგან აი ამ რეკლამას ყველაზე მთავარია, რომ უყურებს ახალგაზრდობა და მას გარკვეული ზემოქმედების უნარი ადამიანზე ბუნებრივია გააჩნია. წინააღმდეგ შემთხვევაში რეკლამაში არავინ ფულს არ დახარჯავდა. შესაბამისად, ჩვენ ამ რეკლამისგან უნდა დავიცვათ ყველაზე მოწყვლადი სოციალური ჯგუფები და ახალგაზრდობა. ბატონო დავით, თუ შეგიძლიათ მოიყვანოთ რომელიმე ქვეყნის მაგალითი, სადაც სათამაშო ბიზნესის რეკლამირება უკონტროლოდ ხდება? უკონტროლოდ, რაც არ ამგონია, ყველგან კონტროლებადი არის, ანუ გარკვეული ზომები არსებობს ამასთან დაკავშირებით და მიმაჩნია, რომ დღევანდელ ჩვენ ქვეყანაში და გარკვეული ზომები არსებობს ამასთან დაკავშირებით და მინდა თქვა, რომ აღნიშნო, რომ სათამაშო ბიზნესი, როდესაც ჩვენ ტურიზმზე საუბრობთ, როდესაც ქვეყნის ტურიზმის მიმართულებით განვითარებაზე საუბრობთ, ალბათ ერთ-ერთი კომპონენტი არის თუნდაც ეს ბიზნესი ქვეყანაში. ქალბატონო ელისო, არ ფიქრობთ, რომ სათამაშო ბიზნესის აგრძელვა ქუჩაში, უმაღლეს სასწავლებლებში, უბნებში, უკანონო ფულზე სრულიად უკონტროლო თამაშებს გამოიწვევს და ეს ვითარება საზოგადოებისთვის ბევრად მეტი ზიანის მომტანი იქნება? რა თქმა უნდა, ეს საფრთხე არსებობს, ბუნებრივია, ძალიან ბევრი ადამიანი საუბრობს იმასთან დაკავშირებით, რომ აკრძალვები იწვევს ხოლმე ამა თუ იმ პროცესის იატაკქვეშ გადასვლის რაღაც ალბათობას, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ქართველი სამართალდამცავები საკმაოდ გამართულად მუშაობენ იმისათვის, რომ არ მოხდეს ესეთი არალეგალური ტიპის ბიზნესის ჩამოყალიბება. ბატონო დავით, თქვენ რა ტიპის რეგულაციებს შემოგთავაზებდით გარკვეული ჯგუფებისათვის, მაგალითად ახალგაზრდობისთვის მავნე ზეგავლენის ასაცილებლად?
მე კიდე ერთხელ მეორებ, რომ მე მიმაჩნია, მე პირადად მიმაჩნია, რომ ამ ამის შედეგად განსაკუთრებით დაცული უნდა იყოს ხენ არასრულწლოვანები, ანუ ის ბავშვები, ის მომავალი თაობა, რომელიც არასრულწლოვან ასაკში იმყოფება. იმიტომ კიდე მეორებ, რომ სრულწლოვანი ადამიანი თავად უნდა საზღვრავდეს და თავად უნდა ასე ვთქვათ, განსაზღვროს თავისი მდგომარეობა, რომ ამით დაკავდეს თუ არა. ამიტომ მე უფრო მკაცრი ვიქნებოდი არასრულწლოვანთა მიმართებაში, რომ იქ იყოს დაცული ყველა ნორმა ზუსტად. Каптона Элиса, თქვენი ოპონენტის ბოლო კითხვა. როგორ ფიქრობთ, უმჯობესი არ იქნებოდა გაგვემკაცრებინა კანონი, რომელიც სამორინესა ან სხვა სახის სათამაშო დაწესებულებაში არასრულწლოვანის აღმოჩენის შემთხვევაში სამორინეს მფლობელისთვის მაქსიმალურად დაამძიმებდა პასუხისმგებლობას და მაქსიმალურ ჯარიმას დააკისრებდა? Დიახ, ეს ძალიან საინტერესო და მისაღები წინადადება, ამიტომ ჩვენი ოპონენტების მხრიდან ველოდებით ამ თემაზე კანონპროექტის შემოტანას. ჩვენი გუნდის წევრმა მოამზადა კანონპროექტი, რომელიც ძალიან პროგრესულია, ამიტომ უმცირესობასაც შეუძლია თავის საკანონმდებლო წინადადება წარმოგვიდგინოს, მე ამ კანონს ხმას მივცემდი. რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ აზრად შანგრილა სიონის გვერდით არასოდეს არ მოგვსულია თავში, რომ აგვეშეამოთ. მადლობა. ბატონ დავით, გთხოვთ შეაჯამოთ ეს თემა, გისმენთ? კი ბატონო, მე კვლავ ასე რომ ვთქვათ, ვიტყოდი იმას, რომ ეს კანონპროექტთან დაკავშირებით მიმაჩნია, რომ ზოგადად ყველა ეს ჩარჩოში უნდა იყოს ჩამჯდარი, ანუ იმ ნორმებში უნდა იყოს სათამაშო ბიზნესის ქვეყანაში განვითარებული, რომელიც ზან ასე რომ ვთქვათ და არ დააზარალებს ჩვენს მოსახლეობას. საერთო ჯამში კიდე ერთხელ ვიტყვი, რომ არასრულწლოვანებისთვის მე მიმაჩნია, რომ ეს კანონი უნდა იყოს უფრო მეტი მკაცრი. ქალბატონო ელისო, გისმენთ? ძალიან მნიშვნელოვანია ესა თუ ის პოლიტიკური გუნდი, როგორ უყურებს ქვეყნის მომავალს და რა ღირებულებებს უფრთხილდება. ამ თვალსაზრისით ჩემთვის სიმპტომატურია ნაციონალური მოძრაობის მხრიდან სწორედ ასეთი ტიპის სათამაშო ბიზნესზე აქცენტის გაკეთება, ანუ ფულის შოვნა ნებისმიერი საშუალებით. მე აღვნიშნე, რომ შანგრილას აშენება სიონის გვერდით ძველ თბილისში არის სწორედ ძალიან სიმპტომატური და ჩვენ უნდა შევეცადოთ, რომ ასეთი ტიპის ღირებულებები შევზღუდოთ. დიდი მადლობა ქალბატონო ელისო, ბატონო დავით გადაცემაში სტუმრობისათვის. ასეთი იყო თქვენი პარლამენტი დღეს. მე გემშთობებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.